დედიკოს სიმსივნე აქვს თავში. ვერ შველიან ექიმები. ყველა ადამიანს ვთხოვ, რომ დაეხმარონ ჩემ დედას. ჩემი დედა გადამირჩიონ და ჯანმრთელი იყოს და ბედნიერი. თავის ტკივილები მაწუხებს, გაორება მაქვს, სუსტათა ვარ, მეხსიერების დაკარგვა მაქვს, ეპილეფსიაც მაქვს. სულ შიშებში ვარ, რომ სადმე ცუდად არ გავხდე. ანუ გული წაუვა ხოლმე. ყოველ დღე ითიშებოდა რა და კიდევ ითიშება სულ. სხივებიც შესაძლებელია რომ დამჭირდეს. ძალიან ძვირი არის თანხებთან დაკავშირებით. ვისაც რის საშუალებაც აქვს, რითაც შეძლებენ რომ დამეხმარონ, ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები მე პირადად და ჩემი ოჯახიც. ვერ აქ კიბო შეუძლია 10 წლის თორნიკეს სამუდამოდ წაართვას დედა. გიგანტური ზომის სიმსივნე ადადგურებს ირიტასთვის. არ შეიძლება ერთი წუთის დაკარგვაც კი, თორემ კიბო განაგრძობს ზრდას. სასწრაფოდ ესაჭიროება ოპერაცია საზღვარგარეთ. ირინას გადარჩენა ჯერ კიდევ შეიძლება, მაგრამ ექიმებს ხელფეხი აქვთ შეკრული. ოჯახს არ გააჩნია მკურნალობის სახსრები. მეუღლემ რაც კი ღირებული გააჩნდა, ყველაფერი გაყიდა. ნუ თუ შუაგზაში მოუწევთ გაჩერება. ახლა ოჯახი ბავშვების 200 ლარიანი შემწეობით ირჩენს თავს, რომელიც საჭმლისთვის ძლივს ყოფნით. გადაარჩინეთ, მალე უკვე გვიანი იქნება. ნებისმიერი თანხა სიცოცხლის იმედია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.